მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი მოგესალმებით. საუბრის თემა არის ქვეყანაში არსებული სოციალური ვითარება, სოციალური უთანასწორობა, პრობლემები. თვითმართველობის არჩევნებს საკვანძო როლი უკავია ჩვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში, მის სამართლიან ჩატარებას და რა თქმა უნდა, ეს არჩევნები უნდა გამოხატავდეს მოქალაქეების ნებას. როგორ გარემოში ჩაიარა არჩევნებმა და რა ვიხილეთ უკვე შემდეგ 51 დღის მანძილზე, მოკლე მიმოხილვით რო დავიწყოთ ამ პერიოდის. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ამ საკითხზე უფრო ფართე და სისტემური მსჯელობის შესაძლებლობა მომეცით იმ ფონზე, როდესაც მედია ხშირად ძალიან დიდ მოკლე დისკუსიებს უთმობს ამ საკითხებს, სადაც მხოლოდ შაბლონური პასუხები შეიძლება არსებობდეს. ნამდვილად უფრო ჩაღრმავებული და სისტემური ანალიზი მნიშვნელოვანია, რომელიც მიმდინარე პოლიტიკური პროცესების უფრო რეალურ შეფასებას შეუწყობს ხელს. ალბათ პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ ჩვენს რეალობაში ჩვენ ნამდვილად გვაქვს პოლიტიკური პოლარიზების პრობლემა, რომელიც არსებობს არ მხოლოდ პოლიტიკური ელიტების დონეზე, არამედის ჩამოვიდა სოციალურ დონეზეც და პრინციპში ძირითადი პოლიტიკური პარტიები ამ პროცესს ხელს უწყობენ. ხო, დღეს ჩვენ ხედავთ მთელ სოციალურ კონფლიქტებს და გარჩევებს ქალაქებში, დაბებში, სოფლებში, რომელიც სწორედ იმეორებს იმ მოსაზრებებს და ხედვებს, რომელიც პოლიტიკურ ძირითად პოლიტიკურ პარტიებს აქვს. თუმცა მიხედვით იმის არის პოლარიზება, ხო, ნამდვილად დამზიანებელია დემოკრატიული განვითარებისთვის, იმიტომ რომ ის გამორიცხავს შეთანხმებებს, მოლაპარაკებებს, კონსენსუსებს. ის ძალიან საინტერესო აზრი, რომელიც ამ კუთხით უნდა ითქვას, არის ის, რომ პოლარიზდება ის მიუხედავად პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებითი იდეოლოგიური და სოციალური განსხვავებები არ არის, ხო, ხელისუფლებაც და ძირითადი პოლიტიკური ოპოზიციური პარტიაც არის მემარჯვენე იდეოლოგიის და როგორც წესი იმ მთავარ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არსებობს და ეს უკავშირდება სიღარიბეს, ეკონომიკურ უთანასწორობას, დასაქმების პრობლემას, ჯანდაცვისა და განათლების საყოველთაობასა და ხელმისაწვდომობას, ხო, თუ სხვა საკითხები, ეს მათ შორის იდეოლოგიური თუ ხედვითი განსხვავებები არ ჩანს. ამავდროულად ეს პარტიები არსებითად არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან სტრუქტურულად, ორივე მათგანი შეიძლება ითქვას, რომ არსებითად ვერტიკალურად ავტორიტარული ლოგიკით იმართება პარტიის შიგნით და ორივე პარტიას, როგორც პოლიტიკურ სხეულებს, აქვთ კავშირი და გაწყვეტილი საზოგადოებრივ ჯგუფებთან, გრასრუთთან, ანუ ქვემოთ მოქალაქეებთან და მათ რეალურ მობილიზაციას, საქმიან მობილიზაციას, ინტერესების მიხედვით მობილიზაციას ვერ ახდენენ. ამიტომაც და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი, ეს არის ის, რომ ჩვენ გვყავს ოპოზიცია, რომელსაც თავის მხრივ აქვს ავტორიტარული მართლობის გამოცდილება, ხო, რომელსაც ჩვენ ნეოლიბერალურ ავტორიტარიზმს ვუწოდებთ და სწორედ ამის გამო შეუძლებელია არსებული ოპოზიცია დღეს მოგვევლინოს როგორც ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც ნეგატიური მოლოდინებისაგან და წარმოდგენებისაგან არის თავისუფალი. აქ ჩვენ ნახეთ, რომ წინა საარჩევნო პროცესი წარიმართა ისე, მით უფრო რომ ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებებს ვირჩევდით, წარიმართა ისე, რომ პოლიტიკური პარტიები საუბრობდნენ გეოპოლიტიკაზე, უსაფრთხოებაზე, ავტორიტარიზმის გრევაზე, რუსეთზე, მაგრამ არ ლაპარაკობდნენ სოციალურ კეთილდღეობაზე, ქალაქების განვითარებაზე, სოფლებისთვის ბაზისური ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ასე შემდეგ. როგორც თქვით, ხო, აი ერთად პოლიტიკის შემქმნელები, ვინც არიან ჩვენს ქვეყანაში, მათთვის სოციალური საკითხები არ წარმოადგენს დღის წესრიგს, უფრო სხვაგანდგანან. საინტერესოა, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ პოლიტიკა ნამდვილად არის პერსონიფიცირებული და თავად ეს მოვლენა რატო არის პრობლემური ჩვენს ყოველდღიურობაში? პოლიტიკაში ზოგადად ანტაგონიზმი და კონფლიქტი არის ნორმალური, ხო, იმიტომ რომ ეს გულისხმობს სხვადასხვა სოციალური ჯგუფების, ინტერესთა ჯგუფების, კლასობრივი ჯგუფების ორგანიზებას და მათ შორის გარკვეული კონფლიქტის არსებობას, ხო, იმიტომ რომ პოლიტიკა ყოველთვის არის ბრძოლა გადანაწილებისთვის, სიკეთეების მოპოვებისთვის, ძალაუფლების გაზიარებისთვის და ასე შემდეგ. თუმცა სამწუხაროდ, სწორედ
იმის გამო რომ არსებული პარტიები რეალურად არ წარმოადგენენ საზოგადოებრივ ინტერესებს კონკრეტულ საკითხებს რომელთა გადაწყვეტას არის მნიშვნელოვანი რეალურად ამ ანტაგონის დამპოლარიზებას შინაარსი და საზოგადოებრივი სიკეთე ეკარგება და ნამდვილად დავით ახლავი მოსაზრებას რომ პოლიტიკა მკვეთრად პერსონიფიცირებულია ხო დღეს ამგვარი პერსონები ერთის მხრივ არის ბიზნაივანიშვილი ხო რომლის სახეს აძლიერებს ქართული ოცნება და მისი პარტაქტივი მუდმივი თაყვანისცემითა და მორჩილებით და მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს ვთქვათ სააკაშვილის ფიგურა ხო რომელმაც რეალურად არ მისცა შესაძლებლობა სხვა ადგილობრივ ლიდერებს სათანადო გაძლიერებისა და დამოუკიდებლობისა და ყველა კრიზისულ სიტუაციაში სააკაშვილი როგორც პერსონა შემოდის და გარკვეულწილად ის მესიანისტური გაგება მისი ხო ასევე ძალიან ძლიერია მის მხარდამჭერებში. ამიტომაც ნამდვილად ჩვენ ძალიან მძიმე პოლიტიკურ რეალობაში ვართ, მაგრამ მთავარი რაც მაინც უნდა ითქვას, ეს არის საზოგადოებრივი ინტერესების უგულებელყოფა, ეს არის საგანგებო მდგომარეობის პარადიგმა, რომელსაც ორივე პოლიტიკური ძალა ქმნის, ხო, როცა ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ ახლა ეს არის პრორუსული ხელისუფლება, რომელიც გვაბარებს რუსეთს, ხო, და დრო არ არის სხვა არაფრისთვის, გარდა იმისა, რომ ჩვენი სუვერენიტეტი გადავარჩინოთ და უნდა ვებრძოლოს ავტორიტარიზმს და ვთქვათ იგივე ქართული ოცნების რიტორიკა, რომელიც ამბობს, რომ ეს არის ბოროტი, დამანგრეველი ძალა, ხო, რომელიც დაგვაბრუნებს, ვთქვათ, მასობრივ რეპრესიებში და ასე შემდეგ. ამიტომაც მთავარი პრობლემა არის ის, რომ მიხვდით იმისა, რომ საგნობრივი დისკუსია, ინტერესებზე ორიენტირებული თვითორგანიზება შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია გახდეს აი პოლარიზებიდან გამოსვლის, ამის შესაძლებლობას არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია საზოგადოებას არ აძლევს და სწორედ ამიტომაც ამ რეალობაში მესამე პოლიტიკური ძალები არ ჩნდებიან და ჩვენ დავინახეთ სააკაშვილის ჩამოსვლას, როგორ მოყვა აშკარა დასუსტება მცირე პოლიტიკური პარტიებისა და პოლიტიკური ჯგუფებისა, რომლებსაც გაცილებით უკეთესი მდგომარეობა ქონდა აქამდე. თამთა, აი აქვე თქვენ ახსენეთ ხო, აი მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლაზეც უნდა კითხოთ ხო, როდესაც ჩამოვიდა უკვე შემდეგ დღეს ვიცით რომ დაიწყო თვითმმართველობის არჩევნები და ამის პარალელურად მოკლედ მისი ციხეში გადაყვანა კუნალობის საკითხები მთელი დროითი ესე ვთქვათ ხაზი რომ შევხედოთ ძირითადად საკითხი ეს იყო ხო? ამის პარალელურად ჩვენ გვაქვს COVID სტატისტიკა ხო რომელიც მზარდი იყო ფასები, სოციალური უკმაყოფილება. საინტერესოა ეს მართველი ძალისთვის ამ შემთხვევაში მიხელ სააკაშვილის საკითხი იყო დამატებითი თავის ტკივილი თუ ამ აღნიშნულ მოცემულობას სწორედ მისთვის იყენებდა მაქსიმალურად რომ ეს აღნიშნული პრობლემები გადაეფარა და არესაუბრა ამ პრობლემებზე თუნდაც პარლამენტიდან, თუნდაც თითოეულ გამოსვლაში, ჩართვაში და ასე შემდეგ. ქართული ოცნება სააკაშვილის პატიმრობის თემაზე ხშირად საუბრობს სამართლიანობის აღდგენის პერსპექტივიდან. ხო, ის ამბობს, რომ მისი დაკავება და პატიმრობა არის სამართლიანობის აღდგენა იმ მსხვერპლებისთვის, რომელსაც მან და მისმა სისტემამ ზიანი მიაყენა, ზენიარი ან ინდივიდუალური მსხვერპლები თუ ადამიანის უფლებათა მასობრივი დარღვევის მსხვერპლები სხვადასხვა ინსტიტუციებში. თუმცა მოდით პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ის განვითარება დემოკრატიული ინსტიტუტებისა და პოლიტიკური სისტემის, ხო ეს იქნება ვთქვათ იგივე სასამართლო, პროკურატურა თუ ასე შემდეგ, რომელიც ქართულმა უცნებმა შემოგთავაზა ძალაუფლებაში მის მოსვლის შემდეგ, ისევე როგორც ის პოლიტიკა, რომელიც მას თუნდაც წინამართლობის დროს უფლების დარღვევის ხელების მიმართ არსებობდა, ნამდვილად არ ქმნის სამართლიანობის აღდგენის წინაპირობებს და ზოგადად აღდგენით მართლმსაჯულებაში არსებობს ასეთი კონცეფცია, რომ თუ შენ ინსტიტუციური გარანტიები, დემოკრატიული გარანტიები არ გაქვს იმისა, რომ აღდგენითი მართლმსაჯულება არ დაემსგავსება პოლიტიკურ რევანშს და ძალადობის ახალ ჯაჭვს, ხო, მაშინ ჯობია რომ ამ ტერმინებით და ამ ლოგიკით აისაუბრო, ხო, იმიტომ რომ თუ სამართლიანობის აღდგენის პრინციპით ჩვენ ახალ
ის პოლიტიკურ რევანს, პოლიტიკურ მსხვერპლებს მივიღებთ, სოციალური მშვიდობის დაანგრევას და ხო საბოლოოდ მსხვერპლებიც უფლების აღდგენას ვერ მოიპოვებენ, მაშინ საერთოდ ამ ტერმინებითა და ამ ჩარჩოთი მშვიდობას აზრი ეკარგება. და ჩვენ ხედავთ, რომ ქართულაცნებამს არ მოუხდენია უფლების დარღვევის მსხვერპლების ფსიქოსოციალური თუ სხვა ტიპის რეაბილიტაცია, მაგალითად თქვა იგივე ციხეში წამებისა და სხვა არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლების რეაბილიტაცია, ჩვენ ნამდვილად ვერ დავარქმევთ უფლებების აღდგენას და რეპარაციას, ხო, როგორც აღდგენითი მართლმსაჯულებას ესესმის. უფრო მეტიც, ჩვენ ვნახეთ, რომ ზოგიერთი ჩინოვნიკი, მათ შორის ისინი, ვინც სასჯელ აღსრულებაში, სასამართლოში ან თქვა იგივე უსაფრთხოების სამსახურებში მუშაობენ, ისინი დღესაც იკავებენ თანამდებობებს და უფრო მეტიც, ჩვენ სასამართლო სისტემაში და უსაფრთხოების სისტემაში ჩვენ ხედავთ იგივე რეალობებს, ხო? მასობრივი ტოტალური მოსმენების, პოლიტიზირებული პროკურატურის, პოლიტიზირებული სასამართლოს, კლანური მართლობის, მართლმსაჯულების სისტემაში და ასე შემდეგ. თავი კითხვა იყო, რატო აკეთებს ამას ოცნება, რატო აკეთებს ამას სააკაშვილი გასაგებია, ხო? მას უნდა აი ამ ნაბიჯით, ასე თქვა, ესა გამოსყიდვისა და რეაბილიტაციის პროცედურა გაიაროს, რიტუალიც კი შეიძლება ამას დავარქვათ და ჩვენ ხედავთ, ხო, აი ამ პირობებში, თქვა, მისი რეაბილიტაცია როგორ ხდება, როცა ჩვენ წინა მართლობის დროს დაშვებული ძალიან სერიოზული დანაშაულებებისა და შეცდომების თვის სახელის დარქმევასაც კი აღარ ვახერხებთ და დღეს მთლიანად არის გამორიცხული ამაზე მსჯელობა, თუმცა ქართული ოცნების მიზანი, მე ვფიქრობ, რომ იყო რამდენიმე, ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ ეს ხელისუფლება ვეღარ ახერხებს ძალიან მძიმე კრიზისების მართვას, ამიტომ მას სჭირდება გადაფარვის ტექნოლოგიების გამოყენა და ის ამას აკეთებს. მეორე, მგონია, რომ ის მაინც ცდილობს, რომ მოახდინოს მისი მხარდამჭერების მობილიზება, რომელიც რევანშისა და სიძულვილის თვალით უყურებს წარსულს და ამიტომ ის ახდენს აი ამ აფექტის მუდმივ მობილიზებას და ამგვარად მისი ამორჩევლის მობილიზებას და ალბათ ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რომელიც ვთქვათ აი ამ მიმართებით შეიძლება ითქვას, ეს არის ის, რომ უბრალოდ აღარ აქვს სხვა ლეგიტიმაციით მართვის შესაძლებლობა, მას არ შეუძლია სოციალური კმაყოფილებების გადაწყვეტა, მას აღარ აქვს საგარეო მხარდაჭერა და იზოლაციონისტურ პოლიტიკას ირჩევს, მას აღარა აქვს პოლიტიკური კაპიტალი, ხო, გარკვეული დემოკრატიული რეფორმებისთვის. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ყველა მნიშვნელოვანი პროცესი არის შეჩერებული, უარყოფილი და ის ერთადერთი, რითაც მას ძალაუფლების შენარჩუნება და შეუძლია დღეს, ეს არის რეპრესია და ის ორგანოები, რომლებიც რეპრესიას, ასე ვთქვათ, რეპრესიული აპარატს ქმნიან. ჩვენ ნახეთ სტრასბურგის გზავნილიც, ხო, რომელიც ორმა მხარემ სხვადასხვანაირად წაიკითხა, საჭირო გახდა რაღაცა ობიექტური მთარგმნელი, ერთ-ერთი თქვენც იყავით, მაგათ შორის, რომლებმაც ვთქვათ, ეს გზავნილი მოკლედ განმარტეთ, ხო, და კონკრეტული განმარტებაც დაუთმეთ, ხო, რატომ გახდა ეს საჭირო? ნამდვილად ჩვენ გვაქვს პოლარიზებული გარემო და ზოგადად ყველაფრის პოლარიზებული ინტერპრეტაცია, ხო, სადაც სიმართლის თქმა ხშირად ხდება რთული, შეუძლებელი ან ძალიან რისკიანი, ხო, და ნამდვილად ეს ცალკეულ საზოგადოებრივ ჯგუფებს, რომლებიც ვიყავით და ვართ კრიტიკულები წინამართლობის მიმართ, ვიყავით და ვართ კრიტიკულები ამ მართლობის მიმართ, ჩვენერი ჯგუფებისთვის ნამდვილად ლაპარაკ შეუძლებელს ხდის და მე ამ სირთულეს ყოველდღურად გვრძნობ. ეს არის პირველი ეტაპი, როცა ინფორმაციის წარმოდგენას თხოვს მხარეებს სასამართლოდ, თუმცა მომავალში შეიძლება დროებითი ღონისძიება შეიცვალოს, როცა კი სასამართლო უკეთესად გაარკვევა საკითხი და ჩვენ ნახეთ, რომ სახალხო დამცველის მიმართვის შემდეგ, სწორედ ევროპული სასამართლოს ბოლო 19 ნოემბრის მიმართვა დაედო საფუძვლად და ფიქრობ, რომ გადამწყვეტი ფაქტორი იყო სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანაზე. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ორგანიზაციები, მედია
ორგანიზაციებმა აი ამ დაძაბულობის მიუხედავად გაუძლოს სიმართლის თქმის პატიოსნების და საზოგადოებრივი ინტერესების წარმოდგენის საკითხს და ასე ვთქვათ წარმოდგენის სირთულეს და ნამდვილად აღიღოთ საკუთარ თავზე ეს პასუხისმგებლობა. მე მაგალითად მახსოვს ხო შეიძლება შემთხვევაში ბევრი ოპოზიციონერი უკმაყოფილო იყო იმ საკითხით რომ არის აქციები თუმცა ხალხმრავლობით არ გამოირჩევა ხო? Და საინტერესოა რატო რას უპასუხებდით მათ მოქალაქეების ეს ქცევა რითი არის განპირობებული და აგრეთვე თუ კიდე უფრო დავკონკრეტდებით ხშირად ასევე არის ერთგვარი დამონათება სტუდენტების რომ ესეთი პოლიტიკური ვითარებები არის ჩვენს ქვეყანაში და სტუდენტები სად არიან ხო ჩვენი მომავალი რომლებმაც თავად უნდა გასაზღვრონ მომავალში ჩვენი ქვეყნის დღესასრიგი აი ამ კითხებზე რა პასუხები შეგვიძლია ჩვენ ვიპოვოთ იცით ნამდვილად პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას რომ თავად პარტიებს მოქალაქეებთან და მათ წევრებთან დემოკრატიული მუშაობის რეალური გამოცდილებები არ აქვთ ხო ანუ დღეს პარტიები არ მუშაობენ სოფლებში დაბებში ქალაქებში იმისთვის რომ მომხრეები გაიჩინონ ან ნდობა მოიპოვონ რეალური ქვემოდან დანახული ინტერესები და საჭიროებები წარმოადგინონ და ძალისხმევა გაწიონ საკრებულოებში პარლამენტში თუ სხვა ფორმატებში ამ ინტერესების წარმოსადგენად ხო რეალურად ოპოზიციამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქმიანი საზოგადოებრივი პროცესები არც ადგილობრივ დონეზე, არც რეგიონალურ დონეზე, და ცენტრალურ დონეზე არ შექმნა. ოპოზიციამ შეიძლება ითქვას, რომ ამ მისიაზე ძალიან ადრეულ ეტაპზევე ქართული ოცნების მართლობის დროს უარი თქვა, რამაც შეუძლებელი გახადა პოლიტიკური ცვლილებების, ინსტიტუციური ცვლილებების და რეფორმების სერიოზული წარმართვა ამ ქვეყანაში. თუმცა რა თქმა უნდა, ხარ ამ საკითხზე ვლაპარაკობ, პირველ რიგში ხელისუფლების პასუხისმგებლობა არ უნდა დაგვავიწყდეს, ხო, რომელიც უბრალოდ ამას არ აკეთებდა და განსაკუთრებულად 2016 წლიდან, როცა მან კოალიციური სხეული და ბუნება დაკარგა, ის მისი ხარისხი ხო მართვის მსჯელობის სტრატეგიების კვეთრად დაეცა და პრობლემური გახდა. აქვე კითხვა ჩდება იმასთან დაკავშირებით, რამდენიმე საკითხი ჩამოთვალეთ, ხო? ბოლოს შქმერის პროცესი, თუნდაც წამლების ფასების ზრდა, ასევე საწვავზე არაერთი თვითორგანიზებული ჯგუფი ვნახეთ, რომლებიც ამ საკითხს აპროტესტებდნენ, ამ ადამიანებთან, ჩვეულებრივ ადამიანებთან, რომლებსაც ყოველდღიური მოთხოვნილებების და უკმაყოფილებლობა აწუხებთ, აქვთ ესეთი ტიპის პრობლემები, შესაბამისად ოპოზიციის წარმომადგენლები რატო არ არიან ხალხთან ახლოს, რატო ემიჯნებიან მათ და მათთან ერთად რატო არ იბრძვიან იმ მინიმალურ მოთხოვნებზე, რაც აუცილებელია, რომ ადამიანმა იარსებოს, ნუ ცხოვრებაზე საუბარი უკვე აღარ მოხდეს. ჩვენ გვაქვს, ასე თქვა, ძალიან საინტერესო სოციალური მოძრაობების, მათ შორის პერიფერიული სოციალური მოძრაობების ძალიან საინტერესო გამოცდილება, ხო? და ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ აი ბოლო წლების რამდენიმე, თქვა იგივე სტუდენტური მოძრაობა მოძრაობები, ნამოხვანის მოძრაობა, შრომელთა გაფიცვები, რომლებმაც უნიკალური მედეგობა და წინააღმდეგობა ჩვენეს და ასე შემდეგ, თეთრი ხმაურის მოძრაობა, წვანე მოძრაობები, ქალთა მოძრაობები და ასე შემდეგ. ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი საზოგადოება ზუსტად ხედავს პრობლემას ად არის და ის როცა მას ჭირდება ახო ორგანიზებას, მათ შორის დიდი აქციების ორგანიზებას ახერხებს. ჩვენ დავინახეთ, რომ არც ერთ მნიშვნელოვან სოციალურ მოძრაობას პოლიტიკურმა კლასმა მხარი არ დაუჭირა. და ამის ერთადერთი ამხსნელი, მოდი ვიტყოდ, ძირითადი ამხსნელი არის ის, რომ ჩვენი პარტიების ძირითადი ნაწილი არის მემარჯვენე პარტია, რომლებსაც იმ თავითვე არ აინტერესებს სოციალური კეთილდღეობის, გადანაწილების, გარემოს დაცვის, მდგრადი განვითარების საკითხები. დღეს მათი ლოგიკა დგას პირველ რიგში მინიმალური სახელმწიფოს იდეაზე. ხო, რომ სახელმწიფოს მიზანი არის უსაფრთხოებისა და წესრიგის დაცვა, მაგრამ არა ზრუნვის პრაქტიკების შექმნა, სოციალური სამართლიანობის მიღწევა, კეთილდღეობის ბაზისური გარანტიების შექმნა და ასე შემდეგ, ხო? ანუ დღეს ეს პარტიები ფიქრობენ, რომ რაიმე ინტერვენცია ეკონომიკაში და ბაზარზე სახელმწიფოს მხრიდან გაუმართლებელია სახელმწიფომ არსებული სიღარიბის დაძლევის მდგრადი პოლიტიკები შეიმუშავოს, გამორიცხულია სახელმწიფომ თუნდაცა გადასახადო პოლიტიკით გარკვეული გამოთანაბრების და სოციალური სიკეთეებისთვის, სიღარიბისთვის, სოციალური მოწყობისთვის, ხო, რესურსების აკუმულირება მოახდინოს.
ამიტომაც როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე რომ ნამახვანის მშენებლობა ქვეყანას აზიანებს, იმიტომ რომ ეს ეკონომიკური ბენეფიტები კერძო ინვესტორის ხელში გადადის და არა სახელმწიფოს ხელში, ან რომ მას გარემოს დაცვითი წუხილები აქვს და ჩვენ გვაინტერესებს მდგრადი განვითარება და არა აქ და ახლა მიწრო ჯგუფების გამდიდრება, ან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რომ უნივერსიტეტში ჩვენ გვჭირდება ვთქვათ უფრო მაღალი დაფინანსება, უმაღლესი განათლების, საცხოვრისები სტუდენტებისთვის და რესურსები, ხო, მათი განვითარებისთვის, ისინი ფიქრობენ რომ ეს საერთოდ სახელმწიფო პასუხისმგებლობის სფერო არ არის. ეს არის ავტონომიური ბაზრის სფერო, ან რაღაც აკადემიური ავტონომიის სფერო, ეს არის შენი პასუხისმგებლობა და ისინი საკუთარ ადგილს ამ საკითხებში ვერ ხედავენ. საკუთარ ადგილს ამ საკითხებში ვერ ხედავენ. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ. დიდ მადლობას გიხდით საინტერესო განხილვისთვის და ასეთი მრავალშეიანი ფართო მშენებლობების სივრცის შექმნისთვის.